მოგესალმებით, მე და ჩემი მეუღლე ვართ საქართველოდან, კერძოდ კახეთიდან. ჩემ მეუღლეს ორი თვის უკან დაეწყო თავბრუსხვევები, რის გამოც რასაც ძალიან განვიცდიდით და არანაირი ძალა არ დაგვიშურებია, რომ შედეგი გვენახა. თბილისში წამყვან კლინიკებში გავიკეთეთ გამოკვლევები, ასევე ისეთ ცნობილ ექიმებთან გვქონდა ურთიერთობა და მათ დანიშნულებას ვიღებდით, სადაც ფაქტიურად დაისვა მცდარი დიაგნოზი. გვითხრეს ეპილეფსია, მკურნალობდით, მაგრამ უშედეგოდ ამ ორი თვის განმავლობაში. მოხდა ჩვენ შორის შეთანხმება იმ მხრივ, რომ ჩვენ გადმოგვიყვანეს თურქეთში, თურქეთის ერთ-ერთ წამყვან კლინიკაში, ორთოდონტურ კლინიკაში, სადაც ჩაგვიტარდა ჩვენ ყველანაირი გამოკვლევა და 7 საათში მოხდა დიაგნოზის დასმა, რითიც ვართ ჩვენ არ ვიცი გაოცებულები, აღფრთოვანებულები. მადლობა მთლიან კლინიკას, მის მედპერსონალს, რადგან ფაქტიურად გამოჯანმრთელებულს გვიშვებენ ჩვენ აქედან. ჩემ მეუღლეს არ დაუდგინდა არც ერთი ის დიაგნოზი, რაც საქართველოში გვითხრეს. ასევე ოპერაციულ ჩარევასაც ფიქრობდნენ საქართველოში, რაზეც ჩვენ არ დავთანხმდით და მართლაც არ მოხდა არანაირი ოპერაციული ჩარევა საჭირო და ფაქტიურად ჩვენ 80%-ით გამოჯანმრთელებულს გვიშვებენ საქართველოში.